ლებარი ფუშა ლეპარაკობა რა გასამალი არაფერი არ არის ბატონი კირვალდის სახლობელია საქრო მაზმიშვილი იქ გისმენთ და რა პრობლემაა ძირითადად რა შემდგომარეობს ის რისთვის ვთქვი გამგებას შეგვდებს რა პრობლემას რა შეხედავთ რა აი დღეს მოდის ეს ბარათები რომელთაც უნდა მოხდეს მე ამ საგაზაფხულო სამუშაოების ჩატარება მაგრამ ეს ყველაფერი დროს იყო ხო მაგრამ მე გაწელა გამოდის ეხლა ზოგსა დღეიდან დაგირიგდება თვალიდან გეკრებათ ეს მაგრამ ბანკებიდან ეს ხია იყეს რომ დაეხნა თუ კედამ ზარანაც რომ მოიგოს რომ მოსავე რომ მიიღოს თუ არ მოყარი ზრავათა დროულად თუ არა ეს ზრავი ის მოხული უნდა იყოს რა ივაუჩე რომ მოიტანეს ეხლა ის 20 მოხული ეკნას აიდან გაანავ რა უნდა ხნას იმალა ისიათ რო გვაქვს მოხნულები და აი ტრაქტორებს და ლასასურები რო ვართული ის ხლა ვაუჩეს ხო არ არაიღებს ის ტრაქტორი. ვითი უნდა გავუნაბუდოთ ის? ხო უნდა გავუნაბუდოთ ნაღდებული. არის აქ შეპესე თვალიაშვილი. არ ვიცი ვინ არის. შინდისერია. ამათ აქვს რამოდენიმე ერთეული ტექნიკისა და ამათ ევალებათ სამინისტროდან კიდე კერძო მექანიზატორები ხო არის? არის საკუთარი ტექნიკა ვისაც აქვს. ამათ ხელშეკრულების გაფორმება რომ ჩაატარებინონ ეს საგაზაფხულო სამუშაოები. მე ახლა ამ სოფლის წმუნებული ვარ და კარგად ვიცნობ მთლიანი ამ ზონას და გეტყვით უფრო კარგად გაგარკვით რა. ადამიანები რომლებიც ახლა ხალხს ცემდნენ, ემუქრებოდნენ, ახლა იმ თვალიაშვილის უკან ზაქრო მაზმიშვილი ეგა მთელ მაზონამ იცის და ყველამ კარგად იცის. და თვითონაც კარგად იცნენ სამინისტროს. ეს ადამიანები, ესეთი ადამიანები რომლებიც თვეების განმავლობაში და თვეების უკან კიდე წლების განმავლობაში როცა კი საშუალება მოეცათ მაშინვე თუ რაიმე ფართობები ყველაფერი თვითონ დაისაკუთრეს და შეისკინეს დღეს რო აბრძანდეთ სხვის სახელზე აქვს გაფორმებული ამ კაცს სადღაც 200 ჰექტარამდე მაშინ თუ არ აწვდება ეს შეიძლება წარმოდგენებია ხარ მეტი კიდევაც ადამიანს ეს საშუალება როცა მიეცა გამოიყენა ახლა ჩვენა ვინ გვაძლევს იმის გარანტიას რომ ამის საშუალება მიეცემა და იგივეს არ გააკეთებენ დღესაც დღესა გამოდის ისე რომ ეს ამხელა ზონა ისე ამ ადამიანის ბეთქვეშა ვართ მოქცეულები მე ვარ შინდისის გამგებელი ამ ზონაზე და მოხდა ესეთი რამ რა თათბიზზე ვიყავით გორში ჩამოვიდა სოფლის მეურნეობის მეც ესტრებოდეთ ყველანი ჩამოვიდა სოფლის მეურნეობის წარმომადგენელი და გითხრა თხოვნით რომ იქნება ნახოთ ტრაქტორები გამართული ტრაქტორები თავის გუთნები და ყველაფრით რომ ხალხს დავეხმარო და დაუხნათ ეს სერვის ცენტრები ვერაუ ამ საქმეს იყო ესეთი ერთი წლის წინ იყო ესეთი დათესვების ესეთი პროგრამა მაგრამ ხალხი ნახევარზე მეტი დარჩა ისა დაუმ ხალხს ნახევარზე მეტი დარჩა დაუმუშავებელი და დაუთვისავი თვითონ დათესეს ხალხმა. ეხლაც ანალოგიური რამე მოხდება, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მოასწრებენ ეს ტრაქტორები. გაუგზავნეთ ტრაქტორები სოფელი ბხონისიდან ხუთი ტრაქტორისი, შინდისიდან ხუთი ტრაქტორისი. მაგრამ ესეთი პასუხი მივიღეთ იქიდან, რომ ზაქრო მაზმიშვილს ეწყინებაო რა, რომ მომეთი სოფელი აქ ჩაბარებულიო. ორმე ისოფელი. ესე ხუ არ არის ესო ესა. ზონები ვიცი. ლაპარაკი აქა. კი. ლაპარაკი აქა საქმის გაკეთებაზე. ხო. და სამუშაო შესრულებაზე. ეწინებაო. აი ქარა ეს ტრაქტორისტები რომ მივიდნენ და ჩაქვთეთ მაგ პროგრამაში, ეგეთი პასუხი მიიღეთ და წამოვიდნენ. ჩოლები კერძო ტრაქტორისტები. კერძო ტრაქტორისტები, ვისაც გამართული ტექნიკა. გუში. გუში, აა იყვნენ და არ მიიღეს. იყვნენ და ჩავიდნენ და არ მიიღეს. ესე ხო სოფლის მეურნეობის სამინისტრო ხო გთხოვა იმ წარმომადგენელმა რა. გავაგზავნეთ ხალხი და მიიღეთ ესეთი პასუხი. აი დაუჭერ გერთან 25 კაკა რა 300 ლარი გაქვს მაიდანა შეძენით რომ შეიძლება შემინებასურებლით ვიყიდით ამას იმ 300 ლარს მიხვალ და რომელ წამოსა დაადებ ხელს იმას აი თუ ორ მაღაზიას ან რაღაც აგრო იმას მივცეთ საშუალებას ისინი მამას ფასად დაგვისვენ იმ წამლებსა სასუკებსა და უხარისხოებს მოგწევენ როგორც მაგად გააკეთეს წინათლებში აი ეს რაღაცას ვიყვი რამდენი ტრაქტორი ყავდა იმდენი ტექნიკა საქართველოსში ტრაქტორი და ტრაქტოპარკები იმდენი არის რო თითო გლეხზე თითქმის თითო ოჯახზე გადანაწილდება ტექნიკა შინდისა დიდი ფართობი აქვს მერაბიშვილის რეზიდენცია იყო გაკეთებული იქა და მთელი ისა რომ აგერ დამეთახმება მილიონი იმდენი ტრაქტორი მიდიოდა და მოდიოდა საქართველოში თავის მისამმელებითან ვადიოდნენ და ჩამოდიოდნენ რო დღეში რომ დამჯდარი ყეთი 1000 უნდა გაერო და გამოვიდა. მაგრამ ეხლა იმის იმის საშუალება და შანსი არის თანა უთხარი რომ წამოდი და დამიმუშავე ნაკვეთი მეთქი და საღამოთი რო დაგამდებო ღამე დაგიმუშებო დღეულს კუტილიკიდან მაფიქსირებენო და მომხსნიან შენი გულისთვისო მეო სამსახურს ვერ დავკარგამოდა. ამდენი ტექნიკა ყავს ამდენი სპუტნიკიდან უყურებენ და რა მოხდა რომ სოფელში ორ-ორი სამ-სამი ტრაქტორი მივიდეს. კონფის მღელვარებაც დაწყნარდება სოფლის ადგილობრივი ტრაქტორები რო დავასაკნოთ. აი ეგ
რა გასამალი არაფერი არ არის, ბატონი კირვალძის სახლობელია, ზაქრომაზმიშვილი, იქ ორი თუ სამი მაღაზია, რომელზეც არ დავასახელებ, ხელშეკრულება გაკეთდება იმ მაღაზიებში, ეს არის თავიანთი მაღაზიები და უნდათ რომ აი ამ თანხა მიტრიალოს, აი ამ ხალხის თანხა, თამათ რა ვიცი, პრობლემაა სერიოზულია, დღეს ჩვენ თორმეტ საათზე ხდება სოფლის მეურნეობის სამრეწველო წარმომადგენლებს დავაყენებს ამ საკითხს და ითხოვენ რომ ჩაერთოს აქ კერძო ტრაქტორები, იმიტომ რომ ვერაუა ფიზიკურად ვერც ეს ერთი ორგანიზაცია აი ამხელა რაიონის მომხრე სამუშაოებს. ამან 30-იანი ვაუჩერზე იყო საუბარი და ის 30-იანი გაიზარდა ახალ 20 ჯერ ხო გაახლოებით. ხო და ეს არის გახმარება. კი მეში ახლა ერთი თუ ახლა თუ თქვენ იმან მოხნათ და მე დაუდასტურებით რომ რო არ მომილოდა ეს პრობლემა არ უნდა მომეს და ხო რონიან წაკი გერტი რა თქმა უნდა არის მეორე პრობლემა. ანუ თქვენ ნაცნობსაც უკვირი არ გაეშინდება. ჩვენ მე ის ვერ გავიგე ჩვენ ამ ხალხს გვინდა რომ დავეხმაროთ თუ უბრალოდ მოვალეობაში ეს რომ მოახნევი მოსახლეობა ჩვენს მი ეს რომ მოახნევი მაგალითად ეს საცალფეო ჩაუბნობები გამდეგს აქტუალურად ვისაც მოსახლეობა და იმან ეს მოხნულია და იმან 90-ი არის რომ გადაიხადა იმან მოხნაში და დადისკაში რომ გადაიხადა 30 თუ 40 ლარი პირობიტად გარკვეული თანხა ამ შემთხვევაში ნომინალური დირეგულებაში მოიგო ზედმეტ 100